ნიკოლოზ თავაძის საქმე სააპელაციო სასამართლოში პრეზიდენტის მიერ შეწყალებული პირის პროცესი გრძელდება. ტერორიზმის ხელშეწყობის ბრალდებით დაკავებულმა შესაძლოა დღეს გამოძიებას ჩვენება მისცეს ჩართვა სასამართლოდან. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ერთწლიანი ანგარიში ვახტანგ გომელაურს პარლამენტში ელოდებიან. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე ახალ ამბებს მე ლიზა ციკლაური გაგაცნობთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა კრიმინალური დაჯგუფების წევრები დააკავეს, ბრიფინგი იწყება უწყებაში და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ნორმანდია. დაკავებულია 4 ქართველი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი. საბერძნეთის ქალაქ სალონიკში კანონიერი ქურდი 1961 წელს დაბადებული ლაშა შუშანაშვილი, მეტსახელად ლაშა რუსთავსკი. საფრანგეთის ქალაქ მონტობანში კანონიერი ქურდი 1974 წელს დაბადებული ალექსანდრე კობალაძე, იგივე რამაზ ღუღუნიშვილი, მეტსახელად სიუ. საბერძნეთის ქალაქ ათენში კანონიერი ქურდები 1989 წელს დაბადებული ნოდარ შუკაგიძე, მეტსახელად ნოდარ გლდანსკი და 1962 წელს დაბადებული მერა ბასანიძე, მეტსახელად ჩიკორა. ქართველი, ფრანგი და ბერძენი სამართალდამცველების ორწლიანი აქტიური საპოლიციო თანამშრომლობის შედეგად ქართველი კანონიერი ქურდების გარდა საფრანგეთსა და საბერძნეთში ერთდროულად ჩატარებული სპეცოპერაციის დროს სხვადასხვა სიმძიმის ასობით ქურდობის ფაქტზე ქართული კრიმინალური დაჯგუფების სხვა წევრებიც დააკავეს. საფრანგეთში სულ დაკავებულია ტრანსნაციონალური ორგანიზებული კრიმინალური დაჯგუფების 15 წევრი, მათ შორის საქართველოს 14 ერთი სომხეთის მოქალაქე. საბერძნეთში კი საქართველოს 23 მოქალაქე, რომლებიც ქურდავდნენ ბინებს და მაღაზიებს, ასევე ახდენდნენ მოპარული ნივთების შენახვა რეალიზაციას და ფულის გათეთრებას. საფრანგეთის ქალაქ კაენში დაკავებული არიან ქართველი კრიმინალური დაჯგუფების წევრები, ეგრეთ წოდებული მაყურებლები. ელგუჯა შუკაკიძე და მისი მეუღლე ნანა მათიაშვილი, დავით ხოდელი, პატა ახალაძე, რომელსაც ეგრეთ წოდებული ქურდული საერთოება რა, ასევე მისი მეუღლე ნინო იოსელიანი. ასევე საფრანგეთში დააკავეს კახა აბუაშვილი, იგივე კაბუ, გოჩა ფოცხიშვილი, ბექა ახვლედიანი, ლევან გოჩიაშვილი, ვახტანგ ახვლედიანი, ლორიტა პაჭკორია ნოზაძე, არსენ ხაჩატრიანი, ზურაბ აჯამოვი, კარენ არუთინიანი, მიხეილ ოჩიგავა, ალექსი სანაძე და ელმირა მუსტაფაევა. საბერძნეთის ტერიტორიაზე დაკავებულია საქართველოს 23 მოქალაქე. ერთი დაკავებული პირის ვინაობა ამ დრომდე დგინდება. გამოძიების ფარგლებში სხვადასხვა ქალაქში ჩატარებული ჩხრეკისას ამოღებული იქნა კრიმინალური დაჯგუფების საქმიანობასთან დაკავშირებით ნივთკიცებები. ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის სხვა წევრების დადგენა დაკავების მიზნით გრძელდება ოპერატიულ-საგამოძიებო მოქმედებები, რომელთა შესახებ მოგვიანებით მოგაზრდით ინფორმაციას. გამოძიება მიმდინარეობს საბერძნეთისა და საფრანგეთის სისხლის სამართლის კოდექსის შესაბამისი მუხლებით. აღნიშნული ოპერაცია საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, საფრანგეთის რესპუბლიკის შინაგან საქმეთა სამინისტროს, ეროვნული ჟანდარმერიის მთავარი დეპარტამენტის და საბერძნეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ასობით თანამშრომელმა ერთობლივად ჩაატარა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ეფექტიანი ბრძოლის მიზნით ევროპის ქვეყნებში წარგზავნილი პოლიციის ატაშეების მეშვეობით კვლავ აქტიურად განაგრძობს თანამშრომლობას ევროკავშირის წევრი ქვეყნების სამართალდამცავ უწყებებთან, ინტერპოლთან და ევროპოლთან. ქართულ სამართალდამცველებს მუდმივი კავშირი აქვთ ევროპელ კოლეგებთან ოპერაციების მომზადების, განხორციელების და ოპერატიული ინფორმაციების მიწოდების მიზნით. დიდი მადლობა. ეს იყო ბრიფინგი შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელიც ჩვენს პირდაპირ ეთერში იხილეთ. სააპელაციო სასამართლოში მსჯავრდებული საქმის განხილვა მიმდინარეობს, რომელიც პრეზიდენტმა უკვე შეიწყალა. ნიკოლოზ თავაძის საქმეზე განხილვები ჯერ არ დასრულებულა. საუბარია 2016 წლის მაისში მომხდარ შემთხვევაზე. აღნიშნულ პირს გამოძიება ჯერ განზრახ პრელობის მცდელობას ედავებოდა, თუმცა მას სასამართლომ 3 წლიანი სასჯელი ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებისთვის მიუსაჯა. გიორგი კობერიძეს შევთავთ ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ.
პრეზიდენტის მიერ ნიკოლოზ თავაძის შეწყალებასთან დაკავშირებით განმარტებები გააკეთეს თავაძის ადვოკატებმა, როგორც ისინი ამბობენ, პრეზიდენტს სრული უფლება ჰქონდა შეეწყალებინა ნიკოლოზ თავაძე, რადგან მას თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით უკვე ჰქონდა მსჯავრდებული სტატუსი და პრეზიდენტი იწყალებს პირს, რომელსაც აქვს მსჯავრდებული სტატუსი და ეს გამომდინარეობს კონსტიტუციის 73 მუხლიდან. როგორც ადვოკატები ამბობენ, მნიშვნელობა ამ შემთხვევაში აღარ აქვს უკვე ამ პირის საქმის განხილვა თუ რომელ ინსტანციაში მიმდინარეობს, რადგანაც ამ პირს უკვე მსჯავრდებულის სტატუსი გააჩნია. რაც შეეხება ნიკოლოზ თავაძის საქმის განხილვას სააპელაციო სასამართლოში, რომელიც დღეს დასკვნითი სიტყვით გაგრძელდა, მხარებმა წარმოთქვეს დასკვნითი სიტყვა, სააპელაციო სასამართლოში პროკურატურა ასაჩირებს საქალაქო სასამართლოს იმ გადაწყვეტილებას, რომელთაც ნიკოლოზ თავაძეს ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით მიუსაჯეს სასჯელი და მის მიმართ გამოტანილი იქნა გამამტყუნებელი განაჩენი, თუმცა ბრალდების მხარე აცხადებს, რომ ის იყო მას წარუდგინა განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლით ბრალდება და სწორედ ამ მუხლით გადაკვალიფიცირებას ითხოვს ბრალდების მხარე. თუმცა როგორც ადვოკატები აცხადებენ, საქმე, რომელიც მოხდა 2016 წლის მაისში, ეს გამომდინარეობდა ნიკოლოზ თავაძის მხრიდან აუცილებელი მოგერიებით და ეს არ ყოფილა არც სხეულის განზრახ მძიმე დაზიანება და არც განზრახ მკვლელობის მცდელობა. საქართველოს პრეზიდენტი უფლებამოსილია ნებისმიერ სტადიაზე განიხილოს განცხადება შეწყალების თაობაზე და დადგენილი წესის დაუცველად მიიღოს გადაწყვეტილება შეწყალების შესახებ. ამ შემთხვევაში გამოყენებული იქნა აი ეს მუხლი პრეზიდენტის მიერ. სასჯელი, როგორიცაა დაცვის ხარის მოთხოვნა დაკმაყოფილდება თუ ბრალდების ხარის მოთხოვნა დაკმაყოფილდება, პირი ან იქნება დამნაშავედ ცნობილი, ან იქნება უდანაშაულო ცნობილი, თუმცა თუ დამნაშავედ იქნება ცნობილი, სასჯელისაგან გათავისუფლებულად ითვლება, ვინაიდან შეწყალების აქტი არის გამო. აქ მუხლის მნიშვნელობა არ აქვს. რაც შეეხება შეწყალებასთან დაკავშირებით პრეზიდენტის ადმინისტრაციის პასუხს, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში ამ თემასთან დაკავშირებით გუშინაც გაკეთდა კომენტარი და განაცხადეს, რომ მათ მიმართ ეს შესაბამის უწყებებს, თუმცა იქიდან არ მოსულიათ რაიმე პასუხი, ნიკოლოზ თავაძის საქმის განხილვა იყო თუ არა ზემდგომ ინსტანციაში, საქმის პროცესი იყო თუ არა დაწყებული. თუმცა როგორც პროკურატურა აცხადებს, ამის შესახებ პრეზიდენტის ადმინისტრაციას არ მოუმართავს. რაც შეეხება ნიკოლოზ თავაძის საქმის განხილვას სააპელაციო სასამართლოში, საქმის განხილვა უკვე დასკვნით ეტაპზეა, 23 აპრილს გაიმართება კიდევ ერთი სხდომა და ამის შემდეგ უკვე მოსამართლეები განაჩენის გამოსატანად გავლენ. შეუცვლის თუ არა სააპელაციო სასამართლო პირველი ინსტანციის გადაწყვეტილებას, როგორც ადვოკატები ამბობენ, ამაზე ეს სასჯელზე ვერ იმოქმედებს, რადგანაც ნიკოლოზ თავაძეს უკვე შეწყალებულია. მადლობა გიორგი, ეს გიორგი კობერიძე იყო. ტერორიზმის ბრალდებით დაკავებულთა საქმის არსებითი განხილვაც გრძელდება. პროცესს 6 ბრალდებულიდან 5 ესწრება, მე-6 კი ამ დრომდე მიმალვაშია. შუაი ბორზაევსა და რუსლან შავაძეს გამოძიება ტერორისტულ ორგანიზაციის წევრობას ედავება, 4 პირს კი მათ ხელშეწყობას. თეონა ხუბულავა ჩაგვერთობა სასამართლოდან პირდაპირ ეთერში. თეონა, გისმენთ. ლიზა, ეს არის პირველი სხდომა, როდესაც უკვე ამ საქმესთან დაკავშირებით დაიწყებენ პროკურატურის მოწმეების დაკითხვას. ჩვენი ინფორმაციით დღეს სხდომაზე იქნება წარმოდგენილი სულ 6 მოწმე, როგორც საქმის პროკურორი ამბობს, ისინი არიან საკმაოდ მნიშვნელოვანი მოწმეები, ასევე ჩვენი ინფორმაციით ერთ-ერთი მოწმე იქნება ბადურ ჩოფანაშვილი, როგორც იცით, ცალკე წარმოებად გამოყოფილ საქმეზე მას ბრალად ედება, ასევე ამავე საქმის ფარგლებში ტერორისტული ორგანიზაციის წევრობა და როგორც საქმის პროკურორი ამბობს, აღნიშნული მოწმეები ისაუბრებენ იმაზე, თუ რა კავშირი ჰქონდათ ამ საქმეზე ბრალდებულებს ახმედ ჩატაევთან და რა ფორმით დაეხმარნენ ისინი მას. როგორც იცით, 6 ბრალდებულიდან ერთი იმყოფება მიმალვაში, 4-ს ბრალად ედება ტერორისტული ორგანიზაციის საქმიანობის ხელშეწყობა, ასევე 2-ს ბრალად ედება ტერორისტული ორგანიზაციის წევრობა, როგორც საგამოძიებო უწყება აცხადებს, მათ აქვთ შესაბამისი მტკიცებულებები იმის დასადასტურებლად, რომ ახმედ ჩატაევს საქართველოში მოსახვედრად სწორედ ეს ბრალდებულები ეხმარებოდნენ. იქიდან გამომდინარე, რომ საქმე არის დახურული, ვინაობას ვერ დავადასტურებ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დღეს იკითხებიან ბრალდების ერთ-ერთი მთავარი მოწმეები, რომლებიც მისცემენ სასამართლოს მნიშვნელოვან ინფორმაციას. რა თქმა უნდა, ბრალდება იტყვის ყოველთვის იმას, რომ მას აქვს ის მტკიცებულებები, რომლებიც ბოლოს შეჯამებისას გამოვა, რომ გამამტყუნებელი განაჩენი იქნება, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არ მოხდება
ვინაიდან მიგვაჩნია რომ ჩვენ დაცვის ხარეს რომ არ არის მტკიცებულებები იმისა რაც ბრალდებებს წარდგენენ ჩვენ დაცვის ხარეს. რაზე ისაუბრებენ მოწმეები ჩვენ ეს უკვე დახურული სხდომის შემდეგ მხარეებისგან გვეცოდინება როგორც იცით ეს არის პირველი სხდომა როდესაც იწყებენ უკვე მტკიცებულებების გამოკვლევას წინა სხდომებზე მხარეებმა შესავალი სიტყვები წარმოთქვეს და პირველ სხდომაზე მოსამართლემ დააკმაყოფილა სრულად პროკურატურის შუამდგომლობა იმასთან დაკავშირებით რომ ამ საქმის არსებითი განხილვა სრულად იყოს დახურული და ეს საგამოძიებო უწყება მახსნა იმით რომ საუბარი ეხება ტერორისტულ საქმიანობას და ასევე ამ საქმეში გამოკვლეული შეიძლება იყოს ისეთი ტიპის მასალები, რაც პირად ინფორმაციას შეიცავდეს და სწორედ ამიტომ ჩვენ ვერ გვექნება ვერც მედიის წარმომადგენლებს შესაძლებლობა, რომ ამ საქმის არსებით განხილვას დავესწროთ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ამ საქმის ფარგლებში დაკავებულები დააკავეს გასული წლის დეკემბერში და ნოემბერში თბილისსა და ბანკში ჩატარებული სპეცოპერაციების დროს. მადლობა თეონა სასამართლოდან თეონა ხუბულოვამ გაგვაცნო ამ საქმის დეტალები. ვახტანგ გომელაურს კი პარლამენტში ელოდებიან დეპუტატებს ის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანგარიშს წარუდგენს. ცნობილია რომ გომელაური ყურადღებას ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებაზე, ტერორიზმზე, კორუფციაზე, პერსონალურ მონაცემთა დაცვასა და საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობაზე გაამახვილებს. შორენა ხვიჩია ჩაგურთება პარლამენტიდან ახლა ღია ეთერში. შორენა გისმენთ. ამ დროისთვის სხდომათა დარბაზში დეპუტატთა საკმარისი რაოდენობა არ იმყოფება იმისთვის, რომ სხდომა გაიხსნას, შემდეგ რაც ისინი შეგროვდებიან, გაიხსნება სხდომა, გაკეთდება განცხადებები, როგორც ეს გათვალისწინებულია დღევანდელ დღეს, ამის შემდეგ კი ტრიბუნას დაიკავებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი. ვახტანგ გომელაურს ველოდებით პარლამენტში, ელოდებიან დეპუტატებიც, ის წარადგენს ანგარიშს საქართველოში მთავარ გამოწვევებთან დაკავშირებით, საკომიტეტო მოსმენებიდან ჩვენ უკვე ვიცით, რომ ამ ანგარიში საუბარია იმ გამოწვევებზე, რომელიც წინაშეც ქვეყანა დგას. ერთ-ერთი მათგანი არის მთავარი გამოწვევა არის ოკუპაცია, რუსეთის ოკუპაცია, ადამიანის უფლებების დარღვევის ფაქტები ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ასევე რუსული პროპაგანდა საქართველოში. სუს-ის ანგარიში ეს არის პირდაპირ ილუსტრაცია ხელისუფლების არასაკმარისი და არასათანადო რეაგირების იმ მწვავე გამოწვევების, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. ერთის თუ მაგალითად საუბარია რუსეთის სერიოზულ მცდელობაზე, თავისი გავლენის ქვეშ მოაქციოს პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები, თუმცა არ არის საუბარი, რომელ ორგანიზაციებზეა საუბარი, რომელიმე მათგანის საქმიანობა აიკრძალა თუ არა და საერთოდ სახელმწიფო რას აკეთებს რუსული პროპაგანდის საწინააღმდეგოდ. ჩემი მთავარი შეკითხვა სუს-ის ხელმძღვანელთან იქნება ის, თუ ვინ არის რეალურად დღეს საქართველოში რუსეთის ინტერესების განმახორციელებელი არასამთავრობო ორგანიზაციები, პოლიტიკური ძალები და მასმედია საშუალებები, რომელზეც საუბარია ანგარიში. ასევე საინტერესოა, როგორ აფასებს ის საკუთარი უწყების საქმიანობას, მაშინ, როდესაც თავადვე ადასტურებს ანგარიში, რომ რუსეთის პოლიტიკური ზეგავლენა ამ ქვეყანაში იზრდება. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ამ ანგარიში ფაქტობრივად სწორად არის დასმული მთავარი აქცენტები ქვეყნის მთავარ გამოწვევებთან დაკავშირებით, თუმცა ისინი ამბობენ, რომ ეს ანგარიში აჩვენებს იმას, რომ ხელისუფლება არ მოქმედებს ამ გამოწვევების, ამ პრობლემების აღმოსაფხრელად, რაც შეეხება უმრავლესობას, ისინი ფიქრობენ, რომ მოსაფიქრებელია სტრატეგია, ხედვა, როგორ უნდა მოხდეს ის, რომ აღმოიფხვრას ეს პრობლემები, თუნდაც რუსულ პროპაგანდას რაც შეეხება, თან ისე რომ როცა მედიას შეეხება საკითხი არ მოხდეს სიტყვის თავისუფლების შეზღუდვა, საუბარია უმრავლესობაში ასევე საუბრობენ, ხას უსვამენ იმას, რომ ამ ანგარიში საუბარი ადამიანის უფლებების დაცვაზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე და მოყვანილია ის ფაქტები, როგორ ირღვევა ადამიანის უფლებები და მათ შორის ნახსენებია არჩილ ტატუნაშვილის საქმე, ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარემ, დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ჩვენთან საუბრისას ის აღნიშნა, რომ ადამიანის უფლებები ოკუპირებულ ტერიტორიაზე არის პრიორიტეტი საქართველოს ხელისუფლებისთვის. ყოველდღიურად ცხოვრობენ შიშსა და ტერორში, შეზღუდული არის მათი სხვადასხვა უფლებები, მათ შორის საკუთარ ენაზე განათლების მიღების უფლება და მიდის სრული რუსიფიცირების პროცესი. ეს არის სამწუხარო რეალობა, სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ჩვენი იურისდიქცია იქ არ ვრცელდება და ფაქტობრივად ხელფეხი გვაქვს შეკრული ოკუპაციის რეჟიმის მიერ, რომ რაიმე ნაბიჯები გადავდგათ, თუმცა ჩვენ ვაკეთებთ ჩვენს მაქსიმუმს. რესურსი რაც გააჩნია სახელმწიფოს და ასეთი რესურსი
ინფორმაციის მიღების, გადამუშავების, სწორი ანალიზის გაკეთების, პროგნოზების გაკეთების ჩვენს უსაფრთხოების სამსახურს ნამდვილად გააჩნია. იმედია, რომ ეს ინფორმაცია და ეს ანალიზი ადრე თუ ქვიან რეალიზებული იქნება და მათ შორის ტატუნაშვილის მკვლელობის საკითხთან მიმართებაში. რუსული პროპაგანდა ეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა. ჩვენს ქვეყანაშიც ანალოგიურად ვებძვით ჩვენ ამ პრობლემას. იგივე წერია სუს-ის ანგარიშში, როცა მედიაზეა საუბარი და სიტყვის თავისუფლებაზე, აუცილებლად მოუძებნოთ ის ოქროს შუალედი, რომ ერთი მხრივ არ დაიღოს ამ მხრივ სიტყვის თავისუფლება და მეორე მხრივ იყოს ეფექტური ბრძოლა როგორც რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ, ასევე ნებისმიერი დეზინფორმაციის წინააღმდეგ. რამდენიმე წუთში ჩატარდება განმეორებითი რეგისტრაცია, სხდომათა დარბაზში მოიწვია პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატები, თუ კი აღმოჩნდება საკმარისი რაოდენობა, გაიხსნება სხდომა, გაკეთდება განცხადებები, რის შემდეგაც უკვე დეპუტატები მოусმენენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს ვახტანგ გომელაურს. მადლობა შორენა, პარლამენტიდან შორენა ხვიჩია საუბრობდა. ერევნის ცენტრში კი საპროტესტო აქცია განახლდა. ბაგრამიანის მოედანზე სპეცრაზმია მობილიზებული. ოპოზიციური ფრაქცია ელქსის ლიდერი ნიკოლ ფაშინიანი მომხრეებთან ერთად პრემიერ-მინისტრის რეზიდენციისკენ მიემართება. მან ცოტა ხნის წინ ჟურნალისტებთან განცხადებაც გააკეთა. ნოდარ ჩაჩუას ჩართავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, რა განცხადება გააკეთა მან ჟურნალისტებთან და ასევე რა ვითარება ადგილსა და სად იმყოფები ახლა შენ? ლიზა, ჩაიახლა ვიმყოფებით ბაგრამიანის ქუჩაზე, სადაც სულ ცოტა ხნის წინ ნამდვილად იყო მობილიზებული სპეცდანიშნულების რაზმი, თუმცა თქვენ კადრში ხედავთ, რომ აქ სულ რაღაც რამდენიმე ათეული სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენელია დარჩენილი და ისინიც უკვე ავტობუსებში ჯდებიან და რა მიმართულებით გადაადგილდებიან, ჩვენთვის უცნობია. რამდენიმე წუთის წინ დაახლოებით 9 საათის წინ აქ სპეცდანიშნულების რაზმი განლაგდა ბაგრამიანის ქუჩის მთავარ მოედანზე, მათ აღადგინეს მოძრაობა, მანამ სანამ აქციის მონაწილეები გამოჩნდებოდნენ აღნიშნულ მოედანზე და მხოლოდ რამდენიმე მონაწილე პროტესტანტი იყო დარჩენილი, მათ მოსთხოვეს აღნიშნულ პროტესტანტებს გზის მეორე სავალი ნაწილიდან გადასვლა, რასაც ისინი ბუნებრივია დაემორჩილნენ და გადავიდნენ, თუმცა მაშინ როცა აქციის საკმაოდ დიდი მსვლელობა მოუახლოვდა ბაგრამიანის ქუჩას, მაშინ სპეცდანიშნულების რაზმმა ისინი გაატარეს და მსვლელობას მისცეს შესაძლებლობა, რომ გზა გაეგრძელებინათ. თავად სპეცდანიშნულების რაზმმა კი მზადყოფნა მოხსნა და ისინი როგორც უკვე გითხარით, ახლა ავტობუსებში ზიან. ჩვენ ვგეგმავთ მასშტაბურ საპროტესტო აქციებს, ვაცხადებთ, რომ სომხეთში დაიწყო მშვიდობიანი ხავერდოვანი ეროვნული რევოლუცია სერჟ სარგისიანის წინააღმდეგ. ეს ერთადერთი განცხადებაა თავად აქციის ორგანიზატორისა, რომელიც ბოლო 2 დღის განმავლობაში სამოქმედო გეგმასთან დაკავშირებით გააკეთა, თუმცა როგორ გეგმავს ფაშინიანი ხავერდოვანი რევოლუციის მოწყობა სერჟ სარგისიანის წინააღმდეგ, ამის შესახებ მას ჩვენთან ბუნებრივია არ უსაუბრია, ისინი ახლა მსვლელობით გადაადგილდნენ პრემიერის რეზიდენციასთან და ისევე როგორც გუშინ სავარაუდოდ დღესაც მთელი დღის განმავლობაში ერევნის ქუჩებში ისინი მსვლელობით იმოძრავებენ, ხოლო სავარაუდოდ დღის ბოლოს კი რესპუბლიკის მოედანზე შეიკრიბებიან და იქ უკვე მომავალ სამოქმედო გეგმას გააცნობენ საზოგადოების წარმომადგენლებს. დღევანდელ დღეს დილიდან, მაშინ როცა სპეცდანიშნულების რაზმის წარმომადგენლები იყვნენ გამოსული მედიის თანდასწრებით, ანუ ჩვენს თვალწინ 2 აქტივისტი დააკავეს, თუმცა რას ედავებიან ამ კონკრეტულ შემთხვევაში მათ სამართალდამცავები ჩვენთვის უცნობია. ამ საკითხთან დაკავშირებით განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურს ჯერ არ გაუკეთებია, მათ ჯერ კიდევ გუშინ გაავრცელეს განცხადება და განაცხადეს, რომ ამ დრო დააკავეს 80-მდე აქტივისტი, ეს არის ოფიციალური ინფორმაცია, თუმცა არაოფიციალურად თავად აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ მათი ბევრი აქტივისტია დაკავებული, მათი ბედის შესახებ ჯერჯერობით თუ რა ბედი ეწევა მათ, ინფორმაცია არ აქვთ აქციის მონაწილეებს და განცხადება არც შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურს არ გაავრცელებია. მადლობა ნოდარ, ეს ნოდარ ჩაჩუა იყო ერევანში მიმდინარე მოვლენები მან პირდაპირ ეთერში გაგვაცნო. მოამბე 12 საათზე ამით დასრულებული აქვს. მადლობთ ყურადღებისთვის ახალი ამბებით. 3 საათზე დაგიბრუნდებით. დროებით გემშვიდობებით. ჩვენი პროფესია არის მრავალმხრივი. დღეს მუშაობ ერთ თემაზე. ხვალ ეს იცვლება და არ ხარ ჩარჩოებში მოქცეული. ტემპში უნდა გააკეთო ყველაფერი, მაგრამ ამ ოპერატიულობაში ჩემი აზრით არ უნდა დაიკარგოს სიზუსტე. ჟურნალისტიკა არის ერთგვარი ფილტრი. სად გადის ზღვარი ობიექტური ინფორმაციასა და იმ ინფორმაციას შორის, რომლის ობიექტურად გასაღებასაც ცდილობენ. რა არის რეკლამა, რა არის პროპაგანდა.